მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. აი ეს ტარო. აი ეს. ასე თემაზე. რას ფიქრობთ თქვენს მომავალზე? რას ფიქრობთ? თქვენი იმედი. წალხუშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ, რა სითხოვს სამყარო თქვენგან? როგორ უნდა მოიქცეთ? Da, ramdenat tkveni es gza, ra gzitac midihart. Naht. Раз пикрот თქვენს მომავალზე, თქვენი დასახული მიზნები. აბა ნახოთ, შევეკითხოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს დასახულ მიზნებს. თქვენს მომავალს, როგორ ხედავთ თქვენ ამ მომავალთან დაკავშირებით? ესე გავაკეთოთ, ესე და ესე. როგორ ხედავთ თქვენ? პირველ რიგში მოდით ეს შეკითხვა დავუსვათ. როგორ ხედავთ თქვენ? Tkveni ganzqoba, randomnatats ganzqobas aqs zalyan didi mishnoloba. Nakhit perspektiva gakvt tkven, zalyan zalyan kargi perspektiva, aras unda gamoiqenot da ar unda gaushvat es perspektiva khelidan. Aba vnakhot shemdeg tkveni emotsiuri ganzqoba, tkveni emotsiuri ganzqoba. Tkveni emotsiuri ganzqoba ar momtsons, imito ro sheiliba am tkvenma emotsiurma ganzqoba mkheli sheushalos ai am perspektivis ganvitarebas. Ase ro es gaitvalisinet, nakhet? Ai tkveni emotsiuri ganzqoba. Zalyan iseti tsena, sibraze, agresiuloba, rats khels ushlis ai amisana madls, romelis modis kosmosidan, kho? Meti pozitivi. Meti pozitivi adamianebo. Რომ გაიხსნას შანსები და პერსპექტივები თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური პერსპექტივა და ყველანაირი პერსპექტივა. ვნახოთ, აბა რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? რას ელოდებით? მოდით აი ესე დავსვათ შეკითხვა. რას ელოდებით მომავლიდან? რას ელოდებით მომავლიდან? ელოდებით, კი ბატონო, იმედი გაქვთ, რომ იქნებით ასე. Ну, რაღაცა სიმაღლეებზე ფიქრობთ, რაღაცა წარმატებაზე ფიქრობთ და ეს უფრო ოცნება, თქვენი გეგმები, თქვენი ფიქრები, ეს უფრო ოცნება. აბა ნახოთ, იმიტომ რომ როცა ადამიანი ასეთი განწყობით დგას პერსპექტივის მიმართ, ხო? მე ვფიქრობ, რომ ის უბრალოდ აფუჭებს თავის მომავალს. ჯერ პირველ რიგში ადამიანმა უნდა გამოისწოროს თავისი ხასიათი, თავისი განწყობა, რომ ასეთივე მომავალი კონდეს. Რომ სამყარომ გამოიმეტოს მისთვის სიკეთეები, ხო? აბა ნახოთ რეალურად მომავლის სიკეთეები, ნახოთ რეალურად მომავლის სიკეთეები. ჩანს მომავლის სიკეთეებში აი ეს ადამიანი, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ. ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ როგორი გაგრძელება ექნება ეს სამომავლო ურთიერთობაა? Სამომავლო ურთიერთობა. Ეს ადამიანი, როგორც ჩანს, ეხლაც არსებობს ეს ადამიანი და ფიქრობს თქვენზე, ნერვიულობს, ეფიქრება მოკლედ. ეფიქრებათ, ამ დროს თქვენ რას აკეთებთ? აბა ნახოთ, თქვენ რა შვებით? თქვენ აკვირდებით. თქვენ არაფერი არ გაქვთ დასაკარგი. თქვენთვის პრიორიტეტი არის ფინანსები, მატერიალური მდგომარეობა და ეს პიროვნება თუ იქნება, ნუ გაგეხარდებათ ყოველ შემთხვევაში. გესიამოვნებათ, რომ ეს პიროვნებაც იყოს. Როგორც შეყვარებული ამდენდაც ყველა ქალბატონს მოსწონს, როცა ის უყარს მამაკაცს. თუნდაც ქალი არ ფიქრობდეს ამ კაცზე, მაინც მოსწონთ, რომ კაცი ფიქრობს. კაცს მოსწონს. ხო, ეს პიროვნება რაღაცნაირად ნერვიულობს, რომ თქვენს უყურადღებობაზე და ის ფიქრობს, რომ არაფერი არ გამოვა თქვენთან, არაფერი და გზები ძიებაშია, რომ რაღაცნაირად მოგარგოთ, გასაღები, რაღაცნაირად მოგიდგეთ.
nahot. Arat, când suami martule bagau tarceule. Când suami martule bit midihat, i suami martule bit. Tkvenig za esaris. Შეიძლება საზოგადოებრივ აპირებს ასვლას, უფრო იცით რა, თქვენ უფრო კარიერისტი ხართ, თქვენ უფრო მატერიალური ინტერესები გამოძრავებთ. თქვენი მომავალი, როგორი ჩანს თქვენი მომავალი, ესე იგი რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ ჩვენ თქვენს მომავალზე. რას ფიქრობთ თქვენს მომავალზე და რამდენად ახდება ეს თქვენი ფიქრები? Раз пикробт თქვენს მომავალზე და რამდენად ახდება ეს თქვენი ფიქრები. თქვენ გეფიქრებათ თქვენ გეფიქრებათ ამავე ალბათ მან ჩანს ხო? ეკრანზე ჩანს ხედავთ ალბათ რეებიც ამოვიდა. ეს არის 10-იანი ხმლები და 3-იანი ხმლები. აქ ჩანს რაღაც ურთიერთობის დასასრული. Ეს მოხდა უკვე წარსულში და ეს მოყვებათ ეს ტკივილი. Ეს მოხდა, აი რაღაცა ძალიან ცოტა ხნის წინ მოხდა. Ეს ტკივილი მოყვებათ თქვენ ეს გულის ტკივილი და სიყვარული დასასრული. ნახეთ? მაგრამ ეს წარსულია. ეს ეხლანდელი კი არ არის, არის წარსული. აბა შევხედოთ ეხლა აწმყოში, ვინ არის თქვენს გვერდით? ნახოთ. ვინ არის თქვენს გვერდით? ეხლა აწმყოში შევხედოთ. Ехла аწყოში ვინ არის თქვენს გვერდით? Ехла аწყოში ვინ არის თქვენს გვერდით? ჰმმ. Ехла არის თქვენს გვერდით ადამიანი, რომელიც არის აი ბედით, კარმული ურთიერთობა. ბედის ხაზზე წერია ეს ადამიანი, რომ თქვენს გვერდით უნდა იყოს. ნახეთ? Sfata șori seriozul urtiertoba chans. Arari gamori tsholi rom es adamiani tkveni shvilis mama iqos, mama gaxdes uprosorat. Vnakhot ba samqaro ras itkhos tkvengan. Sfata șori snakhit randeni parveli angelozi qalt. Materialuri tvalsazrisitats parveli angelozebi da mentalur donetze da tkveni parveli angelozebi. Tkveni parveli angelozebi sitqva moitana da tkveni parvel angelozebze da chevegitkhot aba. Ramdenat parvelob tkven samqaro. Nakhot aba samqaro shetsevna. Ramdenat parvelob da amovida nakhit ra arkani shekhedet. Kurumi, zetsiuri zalebi. Cosmosi, რა ვიცი, სამყარო, ღმერთი, რაც გინდათ ის დაარქვით. Ზეციური ძალები თქვენ ძალიან გფარველობენ, გვერდით გიდგანან. აბა ნახოთ, როგორ გამომჟღავდება, როგორ გამ დედა. ჯანხელა სიძლიერეა ეს, რა ამბავია. Იმპერატორი და ქურუმი ეს კაცი, იეროფანტი ხო, იეროფანტი. Da, imperatori. Umaglesi arkanebi orive. Sheileba es imperatori mamakatsi iqos tven tskhorobashi? An sheileba meore mishnolovani meore mishnolobitats ganvekhilot, rogorc tkveni gadzliereba. Sheileba esets iqos momavalshi tkveni gadzliereba. Imitoro samqarodan imkhela dakhmareba modis. Რომ არ არის გასაკვირი რომ აქ ჩანდეს თქვენი მოძლიერება, თქვენი გაძლიერება. Თუ ჯანმრთელობაზე არის რამე პრობლემა, მაშინ გამოჯანმრთელება. Თუ კარიერულად, მაშინ როგორ გითხრათ, ახალი სამსახური, ხელფასის მომატება, რაღაცა წარმატება. მომავალი, მომავალი და თქვენი პირადი საკითხები ნახოთ აბა. მომავალი და თქვენი პირადი საკითხები. Მომავალი და თქვენი პირადი საკითხები ნახოთ, შევეკითხოთ. თქვენი მოლოდინი მომავლისაგან პირად საკითხებში. ელოდებით. ელოდებით, მაგრამ რა არის იცით? თქვენს გვერდით არის პიროვნება.
არის პიროვნება, რომელიც ერთგულია თქვენი. Varaudit, ce mi varaudit, v-am oprom espirone, pa ikneba tkveni shvilis mama, anu tkveni meugle, kho? Da. A ist tkveni molodini, tkven raselodebit, aba vnakhod erti, raselodebit. Ragat sagitqshi gamarjvebas. Rat samartlianat unda dadges tkven tskhovrebashi. Da ra aris es? Ai nakhit. Miznis miqceva chans. Ai ragața spicrop, trom, e supe, unda asrudes, e unda datges, când schorebași, imitorot, când amas, im sahurept. Tu zis gvert hebicians. Miznis mihceva, gadzliereba. Am șem tuhovași ho, amas nișnas. Romante ulurtier tobași, tata suham nișnul va ekneboda. Tabnahot, ertiorișe, ghicot stavsuat. Razgirchev staro, razgirchev tabavna hot, razgirchev staro, razgirchev staro, ptismatli modis kvenze dzalien didi, da, rogorc, kvertxebis dedupali ise amoqvedit, da, da, makhasitsebeli, razgirchev staro, nakhet. Rom gamohvidet pikridan da tvit gvemidan sakutari tavis gankitkhva shetsqvitet sakutari tavis gankitkhva shetsqvitet ro odesme tu rame gagiketebiat ai ver patiobt sakutar tavs apatiet imitoro rots atsnobierebt am tkens nu ravitsi danashaus tkens ragatsa mtsdar nabits kho es uke sanakhevrot uke monanieba es uke sanakhevrot ki ara uke meti tsili es aris Aghiare barot tkven khart damnashave da ekhla visumtkitsebt amas kho itsit tkven rom es nabiji aruna gadagetgat da sheqvitet morcha tkven amas agar gaimeorebt agar gaimeorebt ase rom tkven chankhat ai esetnairat gazlierebuli ragatsa intuitsiats gazlierebuli zalyan ise kvertkhebis dedopali khart tkven mistiva mistikuri tskhovelits akven kho ეს იმის ნიშნარია, ეს სიმბოლიკა ყველაფერი მეტყველებს რაღაცაზე და აქედან ვიგებთ ჩვენ ინფორმაციას. თქვენ გაქვთ ინტუიცია, წინხედვა, რაღაცა წინასწარხედვის უნარი, ნათელხილვის უნარი. Და ღვთის შეწევნა. ეხლა აქედან მე ამოვიღებ რამდენიმე არგანს და შეგიდგენთ პროგრამას. Აი მოგეთეთ, ეს კვერცხების ტულზი. Კვერცხების ტულზი, ღვთისმადლი, იეროფანტი, ზეციური ძალები და ზეციური მბრძანებელი, და ესეც შეგვიძლია. Ეს არის იმპერატორი. Თქვენი სიძლიერე ჩანს აქ. Თქვენი ძალიან ძალიან კარგი წარმატებული და ბედნიერი მომავალი ჩანს აქ. Და პროგრამა შედგა თქვენთვის. Შეგძლიათ დასკრინოთ ეს პროგრამა ის რომ მე არ გამოვჩნდე. Აი, ახლოს მოვიდან. Ახლოს მოვიდან და დასკრინეთ აი ეს პროგრამა რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენთვის. მომავლისთვის. მომავალს დააპროგრამებს აი ეს Arganebis AES programa. Fiile bait kosrom, bednieri varsklaut tsvena, namdvili, iseti huti argani shedga, iak, iseti programa shedga, imperatori, ieropanti, eksianis monetebi, ghtis matli, tuzis kvertxebi, da kvertxebis dedupali. Zalien. Ძალიან ძლიერი პროგრამა, ფორმულა, ასე ვთქვათ, ფორმულა თქვენი მომავლის ფორმულა. Აი ესეთი. Დიდი მადლობა რომ იყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომელიც აუცილებელია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. დააწყაპეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Titelul tkveni laiki umnishnovanesia tkventvis, tarostvis, chemtvis, rogorc samotivatsiot da taros arkhis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheeba personalura taros kartis gashlis surveltatvis, shegaxsenebt chems telefonis nomers
Da, bedinieri momavali konodet. Momaval shekhvedramde.